რუმინეთის პრეზიდენტმა კლაუს იოჰანისმა ორშაბათს გადადგომის შესახებ განაცხადა. როგორც ცნობილია, 2 თვის წინ უზენაესმა სასამართლომ ქვეყანაში გამართული საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები გააუქმა. დეკემბერში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გარკვეული დროით მას ისევ პრეზიდენტის მოვალეობა უნდა შეესრულებინა. იმისათვის, რომ დავიცვათ რუმინეთი ამ კრიზისისგან, ამ უსარგებლო და ნეგატიური მოვლენებისგან, მე 12 თებერვლიდან ვტოვებ რუმინეთის პრეზიდენტის თანამდებობას. იოჰანისის გადადგომის მიუხედავად რუმინეთში არ წყდება დემონსტრაციები. თანახმოვართ, გაიმართოს ხელახალი არჩევნები, ძარცველებმა უნდა დატოვონ მთავრობა, სხვა არაფერი გვინდა. ვიბრძვით თავისუფლებისთვის, ჭეშმარიტი დემოკრატიისთვის, ხელახალი დაბადებისა და უკეთესი ცხოვრებისთვის. რუმინეთში ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც კალინ ჯორჯესკუმ, მემარჯვენე ულტრანაციონალისტმა, საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში გაიმარჯვა, თუმცა მალევე გაჩნდა ბრალდებები საარჩევნო პროცესში რუსეთის ჩარევასთან დაკავშირებით.